მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. დღეს მინდა გაგიშალოთ ტარო. არც მეტი არც ნაკლები ურთიერთობებზე. Რაც ძირითადად აინტერესებთ. Ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა, შეყვარებულების ურთიერთობა. Როგორ ხედავს ბოშოზენ ტარო ამ თქვენს ურთიერთობას და პერსპექტივა? Როგორი იქნება? Modit ra periodi, vtkvat. Modit erti tve, erti tvis periodi. Erti tvis manzilze. Ra ganvitareba ikneba tkvens urtiertobas. Ra nabijebs gadmodgams. Es dapauzebulia, es urtiertoba, tu shecherebulia, tu ai randgomareobashia, vnakhot aba. Darchit videos bolomde sheileba ragats iset informatsia tsamovides ver shekpirdebit rom qvela sitqa rezonirdeba tkventan mimartebashi ramdenitats tken khart asobit me kide erti var da sajaro gashla faktivrat kho kesmit es aris sajaro gashla da ara personaluri nakhot aba vizidats rezonirdeba mikhvdebit tken titon თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს აბა ოშოძენ ტარო ნახოთ აბა თქვენი ურთიერთობა ეხლა ეხლა როგორ ხედავს აბა ნახოთ თქვენი მწუხარება თქვენი ფიქრები ჩანს თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ მაგრამ მარტო გრძნობთ თავს ფიქრობთ რა ეშველება ამ ჩვენს ურთიერთობას როგორ გაგრძელდება რა იქნება რა იქნება? Მოდით აბა ვნახოთ თქვენი ფიქრების მიზეზი. თქვენი ფიქრების მიზეზი ვნახოთ. თქვენი პარტნიორი თქვენ ხედავთ და გრძნობთ რომ არ არის ისეთი ერთგული როგორიც უნდა იყოს. თავისუფლად შეიძლება რომ ამ თქვენმა პარტნიორმა მაგალითად სხვისკენ გაიხედოს. Თქვენ ამას გრძნობთ, ქვეცნობიერად. Შეიძლება ყავს კიდევაც ვიღაცა. Თქვენ ოცნებობთ, რომ აი როგორც სხვისკენ არის, აი ისე ყურადღებით იყოს თქვენს მიმართ. Ხართ ეჭვიანი, ეჭვიანობთ. გესმით? Ეჭვიანობთ. Ну, პრინციპში არის კიდევაც საეჭვიანო. Თქვენი პარტნიორი არის ცოტა ორგული. Როგორ გითხრათ, არ აქვს ალბათ სათანადო იმ დონის ფიქრები თქვენს მიმართ, როგორც არის საჭირო მაგათ კიდე ურთიერთობისთვის. Თქვენ ამ ურთიერთობაში გრძნობთ თავს, როგორც ის, აი ძალიან ჩაკეტილი ხართ, რაღაცნაირად დათრგუნული ხართ. Ხედავთ რომ თქვენი ტოლები, გოგოები, თუ რა ვიცი, თუ ვაჟი მიყურებს ახლა, თქვენი ტოლები უფრო ლაღათ არიან, მაგრამ თქვენ იმდენად ხართ შეპყრობილი ამ თქვენი პარტნიორის სიყვარულით, რომ აი სულ მასზე გეფიქრებათ. Სულ შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენ თავისუფალი არ ხართ. Თქვენ ხართ დამოკიდებული ამ პიროვნებაზე, მასზე ფიქრობთ სულ. Aba ras karnakhobt tken kvetsnobieri. Ras karnakhobt tkeni kvetsnobieri. Tken rom tkens kvetsnobier shekitkhot rom rogor ganvitardeba es urtiertoba, kho? Tken itqvit rom ara es am urtiertobas gagzeleba ara aks. Anda vtkvat ai eseti shekitkhva ro dagitsvat magalitat tken gindat es pironeba khmrat aba mnakhot tken gindat es pironeba rom tkeni meugle iqos ojakhistvis rogor gamodgeba es katsi aba mnakhot ara ar gindat ojakhistvis ar gindat es katsi momgesmit ai gindat tken es katsi ai ristvisats gindat giqvart morcha da gatavda giqvart da es ar meti araferi აბა ვნახოთ ეს პიროვნება როგორ დგას თქვენს მიმართ, როგორ დგას რა გრძნობებით დგას თქვენს მიმართ. ამ პიროვნებას ძალიან არადარდებს თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა, იცით? საერთოდ არადარდებს. Ის თავისი ცხოვრებით ცხოვრობს, უნდა მოვა, უნდა წავა.
Nada, tkvenki, rotven, ai tkvens azrebshi, da, datkumuli harta elodebit, ai rogor elodebit, itzit mizgan, ai qovel ragatsa dadebit sitqvas, aqs zalyan didi mishneloba tkventvis. Razat zalyan ise მოფერებითი სიტყვები არის ძალიან ცოტა მისი მხრიდან. Რაც თქვენ ძალიან გთკენთ გულს. Მოდით ვნახოთ პერსპექტივას, როგორ ხედავს აბა პერსპექტივა და ამოვიდა ესეთი კარტი. Პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, თვითონ ეს პიროვნება არის ესეთი რაღაცა დაულაგებელი აზრები აქვს შემოკარგო, დაულაგებელი, ის არის თავისუფლების მოყვარული. Ადამიანი უნდა თავისუფალი სექსი, თავისუფალი ურთიერთობა, უხარია სიცოცხლე, უხარია ცხოვრება. Არ არის ეს ოჯახისთვის შექმნილი ეს კაცი ეხლა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ოჯახისთვის არ არის. Მოდით ვნახოთ აბა როგორ ხედავს ოშოძენტარო თქვენს დაოჯახებას. Როგორ ხედავს არა ჩემო კარგო არა ამ პიროვნებასთან დაოჯახების პერსპექტივა ძალიან ცოტა, ძალიან ცოტაა შანსი და პერსპექტივა. Მოდით რას ფიქრობს ეს პიროვნება, აი ეხლა ამ წუთში აბა რას ფიქრობს თქვენზე? აბა ვნახოთ. აქ ესეთი ინფორმაცია მოვიდა. ეს არის ასეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ ის გრძნობს, რომ თქვენ მასზე ფიქრობთ, გრძნობს და ეს მოსწონს თქვენ წარმოიდგინეთ, ის მანიპულაციას ახდენს თქვენით, აი ამ გრძნობებით თქვენს მანიპულაციას გესმით, მიმართულებას, როგორც უნდა აი ისე გატრიალებთ თავის შკუაზე და ეს მოსწონს მას. არიან ასეთი სადისტი ადამიანები. Აბა ნახოთ, დადგება დრო, როცა თქვენ უარს იტყვით ამ პიროვნებაზე. უარის თქმა თქვენი მხრიდან, აბა როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებაზე? უარის თქმა თქვენი მხრიდან. კი, დადგება მომენტი, როცა თქვენ იტყვით უარს ამ პიროვნებაზე. აი განთავისუფლდებით აი ამ ჩარჩოებისგან, აი ამ რაღაცა შებოჭილობისგან, რაც არის დაკავშირებული აი ამ პიროვნებასთან. განთავისუფლდებით, აი ჩემო კარგო, ნახეთ და გამოშდება თქვენი პირვანდელი ქალწულებრივი აი ეს მიმდობი, ძალიან ისეთი ნამდვილი აი თქვენ სათნოს სახე და აი ამ პიროვნებამ თქვენ ძალიან დაგთრგუნათ, ძალიან დაგღალათ. თქვენ ძალიან დაღლილი ხართ ამ პიროვნების ხელში, ძალიან. რატომ იცით? იმიტომ რომ ამ პიროვნების ბიოველი არის საკმაოდ დაბინძურებული. აი თქვენ შემთხვევაში მისი დაბინძურებული ბიოველი ხო თქვენსაზე გადმოდიოდა და თქვენ ამას გრძნობთ კიდევაც ალბათ. ვერ ხართ თქვენ კარგად ფიზიკურად, ვერ გრძნობთ თავს კარგად. Მოდით ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ახლა, მარტო ეს ხომ არ არის ცხოვრებაში, ამით ხომ არ მთავრდება თქვენი ცხოვრება? რა გელით მომავალში? აბა ვნახოთ პერსპექტივა. ნახოთ აბა მომავალში პერსპექტივა. ნახოთ აბა მომავალში პერსპექტივა. ნახოთ. მომავალში თქვენი პერსპექტივა აბა როგორი იქნება? თქვენი პირადი ცხოვრება. არა, ეს პიროვნება უნდა გავიდეს. ეს პიროვნება გადის ეს პიროვნება და აი თქვენი ცხოვრება ჩანს გამარჯვებისკენ, სინათლე ჩანს გესმით, აი როგორც გვირაბის ბოლოს რომ სინათლე ჩანს რაღაც, აი ისეთი სინათლე ჩანს. თქვენი გზა მიდის აი ისეთი მიმართულებით, რომ თქვენ იქნებით კმაყოფილი. მაგრამ რა არის იცით, თქვენი გზა ხო აი ამ პირად საკითხებში ძალიან ემოციურია, ძალიან ემოციური, ძალიან დაბრკოლებებით, ძალიან ისეთი ნერვიული,
ბევრი ფიქრიანი, ფიქრიანი გესმით? ძალიან დარდობდით. Ეს არ არის ეს პიროვნება მარტო ერთი ერთი არ იყო თქვენ ცხოვრებაში. Როგორც ასეთი, აი თქვენ არ გწალობთ. Ბედი არ გწალობთ პარტნიორებში. Აი ამისი თქმა მინდა, იმიტომ რომ აქ გამოჩნდა ესე რამდენიმე პიროვნებასთან გაუმართლებლობა ურთიერთობაში, გესმით? Მაგრამ საბოლოოდ მაინც მონახავთ თქვენს პარტნიორს, შემოკარგოთ და თქვენ იქნებით ბედნიერი. Მოდით აბა შევეკითხოთ ლენორმანს. Რა ინფორმაცია აქვს მასაც? Ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ მხოლოდ ურთიერთობაზე, ერთი თვის მანძილზე. Მხოლოდ ურთიერთობა. აბა ვნახოთ. Თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას როგორ ხედავს? Ეს ეხლანდელ ურთიერთობას როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული? ნახოთ აბა. თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას აი შემოკარგო, ნახეთ. Ai ამოვიდა ესეთი ეს პიროვნება თქვენ უნდა გაუშვათ. Ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან კარგით. Აბა თქვენი მომავალი ნახოთ ახლა. Თქვენი მომავალი, აბა ნახოთ როგორ ხედავს ორაკული თქვენს მომავალს. Სასწაული არ არის ახლა. აი შემოკარგო, ნახეთ, აი თქვენ ხო ამბობთ რომ ვითომ არ გიმართლებთ, არ გიმართლებთ ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაში. Აი თუ არ გაგიმართლებთ, აბა ნახეთ. Აი თუ არ გაგიმართლებთ. Აი ნახეთ. Უბრალოდ გამოიყენეთ ეს გამოცდილება ახლა თქვენ, რა გამოცდილებაც გაქვთ მიღებული ცხოვრებაში, რომ და სწორი ნაბიჯები გადადგით და ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება, ისე როგორც თქვენ გინდათ, აი ისე იქნება. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, შემოკარგო, ბედნიერად ჭკვიანური ნაბიჯები გადადგეთ და ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასეთ თემაზე, მხოლოდ და მხოლოდ თქვენი ურთიერთობა, წარსული აწყო და მომავალი. Აქვე მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა მათთვის. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დაუთქვათ დრო, საათი და პერსონალურად გავშალოთ თქვენთვის ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროდან მიიღებთ ინფორმაციას. Აი ასეთნაირად შემოკარგებულ, არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. ამ მიღებულ ინფორმაციაში მადლიერების გამოხატვა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა მომავალ შეხვედრამდე. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, რაზე გავშალოთ ტარო, რა თემაზე. გელოდებით. მომავალ შეხვედრამდე.